Калбатони Тинахида Шели Исаубрепс ჩვენ პირდაპირ ეთერში, ეს არის პარტიის წარმომადგენელი, რომელიც ბატონ ვლადიმერ ბედუკაძის რამდენიმე დღის წინ გაკეთებული განცხადების თანახმად ამ პარტიის წარმომადგენლები ცეცხლს ეთამაშებიან. Калбатони Тина, მოგესალმებით პირდაპირ ეთერში. ეთამაშებით თუ არა ცეცხლს თქვენ? Გამარჯობა, იმედია რიგში მიხარია ეთერში რომ ხედავთ, გილოცავთ ეთერში დაბრუნებას და იმედი მაქვს რომ ბევრი საინტერესო გადაცემა გველოდება წინ ერთობლივადაც და თქვენც ამ წინასაარჩევნო სეზონში. Ეცეთ რა არის, მე 25 წელია მეუბნებიან რომ ცოცხლზე თამაშებია და ჯერჯერობით ბევრი მინახავს ნახე ცოცხლში დამწვარი, ძალიან ბევრი საკუთარი თავის გარდა, ამიტომ არ მაინტერესებს ხა ეს არასერიოზულია, მე არც ამ კაცის მუქარის მეშინია, არც მისი განცხადებები მაღელვებს, მას გაცილებით უფრო მძიმე სიტყვები აქვს ჩვენთან დაკავშირებით გამოყენებული, გაცილებით უფრო მძიმე მუქარები, მაგრამ ეს ხო ძალიან არასერიოზულია. Калбатони Тина, თქვენ შეუერთდებით თუ არა, უბრალოდ დღეს უკვე გაკეთდა განცხადება დავით უსუფაშვილის მხრიდან, რომ რესპუბლიკელები შეუერთდებიან ნებისმიერ სარჩელ საკონსტიტუციო სასამართლოში, ვის მიერაც არ უნდა იყოს ეს წარდგენილი, თუმცა რამდენიმე პარტიამ გააკეთა უკვე განცხადება, რომ საკონსტიტუციო სასამართლოსათვის არის სარჩელები მზად. არ არის ქართული პოლიტიკური ელიტა მზად იმისათვის, რომ ერთი სარჩელი იყოს წარდგენილი საკონსტიტუციო სასამართლოში ამ თემაზე. Адиак თავის უფაშულმა დღეს თქვა რომ ჩვენ მზადვართ ხელი მოვაწეროთ ნებისმიერ სარჩელზე რომელიც მსგავსი ტიპის ანტისახელმწიფოებრივ მოქმედებებს დაუდებს ბოლოს. ჩვენ არავის სარჩელებს არ უერთდებით, რესპუბლიკელები პირველი ვიყავით, ვინც საკონსტიტუციო სასამართლოში მიმართ ეს ინიციატივას შესახებ განვაცხადეთ და დღესაც ერთადერთი ვართ, ვისაც საკონსტიტუციო სარჩელი მზად აქვს. Დღეს დავით უსუფაშულმა ჩვენს მიერ მომზადებული სარჩელი თავისი 10 ხელმოწერით საჯაროდ გამოიტანა, ეს სარჩელი საჯაროდ ნებისმიერ შეუძლია ნახოს. ჩვენ პარლამენტში 10 ხმა გვაქვს, 10 ხელმოწერა არის ამ სარჩელზე და ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას მზად ვართ გადავცეთ, თუ ეს მათ გამოადგებათ იმისათვის, რომ იქ ხელმოწერები 30-მდე შეივსოს და რაც შეიძლება სწრაფად დროში აღარ გაგრძელდეს, ეს პროცესი შევიდეს სასამართლოში. პარლამენტში ორი პოლიტიკური ძალაა, რომელსაც არ ჭირდება ვინმეს დახმარება, თუ ისინი ასე გადაწყვეტენ და ინდივიდუალურად შეუძლიათ სარჩელების შეტანა, ბუნებრივია და როგორც ჩანს ისინი ამ გზაზე დგანან, მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის სწორი და არ არის სერიოზული და სწორედ ამიტომ დღეს დათომ თქვა ის, რაც თქვა, რომ ჩვენ ეს კომპლექსები არ გვაწუხებს, არავის არ ვეჯიბრებით, ვინ პირველი იყო. Ამისთვის არსებობს. Калбатони Тина, მაინტერესებს კიდევ ერთი მეორე თემა, რომელიც პირდაპირ კავშირშია ცენტრისტებთან. ყოველ შემთხვევაში პოლიტიკოსების მხრიდან დღეს ასეთი შეფასებები გაკეთდა, ბიუროზე ქვორუმი არ დაფიქსირდა, ნინო ბურჯანაძის უბლოკო სტატუსის ინიციატივის ბიუროს ფორმატში განხილვა არ შედგა. როგორ აფასებთ თქვენ ამ პროცესის შაშლას? კი, რამოდენიმე რამე გაირკვა უბრალოდ ბოდიშვილის ამ საკითხზე გადავალთ და ამთავრებ წინადადებას, რასაც ვამბობდი. გაცილებით უფრო საინტერესო პროცესის მოწმე გავხდით ჩვენ დღეს და სწორედ ეს არის, რაზეც საუბრობ მე პირადად ორი დღის განმავლობაში და არა ის ეს ჯალათი, რა სიტყვის ვის დაემუქრება, ან რა სარეკლამო კლიპს ჩაწერს. ეგ არ არის საინტერესო და არ არის ჩემი ქვეყნისთვის პრობლემა, მას არც რაიმე განსაკუთრებული ამორჩევლის სიმპატია ემუქრება და არც ხალხის ხმები. Და ვერ ჩვენ ქვეყანას ის ვერ აცდენს იმ გზიდან, რომელიც არჩეული აქვს ამ ქვეყნის მოსახლეობას და ამ ქვეყნის ხალხს. მაგრამ გაცილებით საინტერესო არის ის პასიურობა, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩანდა იმ ორგანოების მხრიდან, ვინც პირდაპირ არიან ვალდებული ეთისხმის პრევენციაზე და მეორე მხრივ რეაგირებას. დღეს ჩვენ გავიგეთ, მე დღეს დილით ვთქვიეს, ეჭვი მქონდა ამის შესახებ და სამწუხაროდ ჩემი ეჭვი დადასტურდა, როდესაც საჯარო რეისმა გამოაქვეყნა დოკუმენტი და დღეს ჩვენ გავიგეთ, რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში რეგისტრაცია გაიარა პოლიტიკურმა ძალამ, რომელიც უბრალოდ ასეთი უფლებამოსილება, რომელსაც არ გააჩნია და ეს რომლისთვისაც შეუძლებელი უნდა ყოფილიყო. Потом მე პირდაპირ ვამბობ, დღეს რამდენჯერმე მომიწია ეთერში ყოფნა და იქაც თქვი, ეხაც გავიმეორე, რომ აუცილებლად პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ ბოლომდე გაიგოს ეს საკითხი, როგორ აღმოჩნდა, რომ ადამიანებს, რომლებსაც არავითარი უფლებამოსილება არ ჰქონდათ, პრობლემა არ შეექმნათ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, რომ გაიღოთ საარჩევნო რეგისტრაცია და შემდეგ ის ქმედებები განახორციელებინათ, რომელიც განახორციელეს. ეს შეიძლება ესე ხდებოდეს შემთხვევით ესეთი ამბები. ეს უბრალოდ წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ეს იმას ნიშნავს, რომ საერთოდ არავინ არაფერზე პასუხს აღარ აგებს ამ ქვეყანაში და რაღაცაღალდიც არ უნდა, სადაც არ უნდა მიიტანო, არავინ არ შეგიმოწმებს, არავინ ამის გარკვევით არ დაკავდება და რა შედეგსაც გინდა, იმ შედეგს მიიღებ იმის მიხედვით, შენ როგორი ხმაგაკ, როგორ დაემუქრები, ან როგორ მოიქცევ. Калбатони Тина, დაუბრუნდეთ Калбатони Нинოს მაღლა ამ კანონს პირველ რიგში სახელმწიფო ჩინოვნიკები პოლიტიკური თანამდებობის პირები უნდა ასრულებდნენ და მე პედაგოგი ვიცი, უნდა გაიყოს ბოლომდე, როგორ მოხდა
როგორ მოხდა, რომ ამ ადამიანებს საერთოდ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში აღმოაჩნდათ რეგისტრაცია. Да, ქალბატონი ნინო ბურჯანაძის ინიციატივას უბლოკო საქართველოს დაუბრუნდეს და ჩაშლილ ბიუროს ხდომას, საერთოდ ჩაშლილი პარლამენტის ხდომები სიახლე არ არის ამ ქვეყანაში, სამწუხაროდ ქართულმა ოცნებამ ცდუნებას ვერ გაუძლო და ძირითადად სწორედ ის მაჟორიტარების შემოქმედება მთელ საქართველოში, რომელთა გამოც საქართველოს პარლამენტი პრაქტიკულად პარალიზებული იყო ბოლო ერთი წლის წელწადნახევრის განმავლობაში. Ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ ნებისმიერი რეკორდი მოხსნან გაცდენილი პარლამენტის ხდომებით და დუმარებით პარლამენტის ხდომებზე, მათი საპარლამენტო ცხოვრების თუ მოღვაწეობის ისტორიაში, ეს ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა ამას ნამდვილად არ იმსახურებს, მაგრამ დღეს იყო პირველი შემთხვევა, თუ არ ვცდები, როდესაც ბიუროს ხდომა ჩაიშალა, იმიტომ რომ არც მოქმედი და არც ყოფილი ხელისუფლების სახელმწიფო პარტიები მას არ დაესწრნენ. Დღეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იხილებოდა ბიუროზე, ძალიან მნიშვნელოვანი, იმ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე ის საარჩევნო კლიპი, რომელიც ამ ჯალათმა შემოგთავაზა. Და სამწუხაროდ ან პასუხი არ აღმოაჩნდა ქართულ ოცნებას და ამიტომ არ მოვიდნენ ისინი ხდომაზე, ან უბრალოდ მათ პრინციპში არც აქვთ პრობლემა ბურჯანაძის უბლოკო საქართველოსთან. Და ჩვენ ეს განხილვა არ შედგა და ფაქტიურად ჩაიშალა ამ საკითხის განხილვა. Კიდევ ერთი საკითხის განხილვა ჩაიშალა დღეს ბიუროს ხდომა არ შედგა. Საკითხის განხილვა ორი დღის შემდეგ დანიშნა ბატონმა დავითმა ბიუროს ხდომა. Დიახ, ამიტომ ამბობთ, რომ საკითხი არ ჩაშლილა, არ შედგა ბიუროს ხდომა, არ შედგა ბიუროს ხდომა. Ძალიან მნიშვნელოვანი დღეს, როდესაც ტემპერატურა იწევა, ეს არის ყველაზე კარგი მომენტი, პასუხი გაეცეს ყველას, იმიტომ რომ ბედუკაძე კიდევ ერთხელ ვამბობ, არავინ არ არის. ის არ არაობა. Გაცილებით უფრო სერიოზული თქვენ მაჟორიტარებზე საუბრისას ახსენეთ, რომ ბიუროს ხდომა, რომლებიც არჩევნებზე მიდიან სწორედ რუსული აგრესიის დაკანონების მოთხოვნით, ოღონდ ამაზე პირდაპირ არ ლაპარაკობენ. და ასეთი ორი პოლიტიკური სუბიექტია, ვინც არჩევნო კამპანიაში მონაწილეობს, მათი პლაკატებით აჭრილებული არის ქვეყანა და ამაზე სალაპარაკოთ, როგორც ჩანს, სახელისუფლებო პარტია დღეს მზად არისო. სახელისუფლებო პარტიამ დღეს განცხადება გააკეთა დავით უსუფაშვილის ინიციატივასთან დაკავშირებითაც, რომ ევროინტეგრაციის ფაქტორი საქართველოს კონსტიტუციაშიც განისაზღვროს. როგორ ფიქრობთ, ამ განცხადებას მათ პოპულისტური უწოდეს წინა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით? თქვენი შეფასება როგორი იქნება ამ თემაზე? საქართველოში ორი ამბავი არის მნიშვნელოვანი. პირველი ის, რომ საქართველოში არჩევნებია ორ თვეში, ვინმეს თუ დაავიწყდა და ვინმე თუ რამე რომელიმე პოლიტიკური პარტია სხვა რამით არის დღეს დაკავებული, ძალიან გამიკვირდებოდა. საქართველოში არჩევნებია, დიახ, არჩევნები არის ყველაზე საუკეთესო გამოცდა ნებისმიერი პოლიტიკური ძალისთვის, ნერვების ადამდე გაგიძლებს, რომ შენს პრინციპებზე და ღირებულებებზე, დეკლარირებულ პრინციპებზე და ღირებულებებზე ბოლომდე დადგე. და მეორე, ძალიან მნიშვნელოვანი, 2016 წელს ოქტომბრის არჩევნები არის პირველი არჩევნები 25-წლიანი საქართველოს დამოუკიდებლობის არჩევნო ისტორიის მანძილზე, როდესაც ჩვენ პოლიტიკურ სეგმენტში ყავს პოლიტიკური ძალები, ვინც პირდაპირ ღიად დაუფარავად საუბრობენ რუსულ ორიენტაციაზე, საქართველოს რუსულ ორბიტაზე დაბრუნების შესახებ. დიდი მადლობა ქალბატონო თინა. დავასრულებ წეანდებას, თუ შეიძლება. ესეთი არჩევნები საქართველოში არასოდეს არ ყოფილა, ამიტომ როდესაც პოლიტიკური ნარატივი ჩნდება პასუხისმგებლობიანი პოლიტიკურმა ძალამ, ამას პასუხი უნდა გასცეს. ზუსტად ეს პასუხი იყო დავით უსუფაშვილის ინიციატივა. Და ზუსტად აქ ჩანს სხვაობა ჩვენ შორის, როდესაც დღეს დათო ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკონსტიტუციო სარჩელის იდეა რესპუბლიკურ პარტიას ეკუთვნოდა, ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ სარჩელზე მოვაწეროთ ხელი იმისათვის, რომ პროცესი არ გაეჭიანურდეს, დაჩქარდეს და სწრაფად განხორციელდეს. მზად ხართ ითანამშრომლოთ ნებისმიერ პოლიტიკურ ძალასთან ინიციატივა. ამიტომ რაღაცას ხარს არ დაუჭერენ, ვისიც თურმე გულწრფელად ჯერათ და რასაც ვისიც წამთ. ეს არის სწორედ პოლიტიკურ კლასში სხვაობა. ეს ძალიან სამწუხაროა და განსაკუთრებით სამწუხაროა ჩემთვის, რომ ამ ამბის გამხმოვანებლად დღეს თამარ ჩუგოშვილი მოგოვლინა, მაგრამ არაუშავს უარესები უნახავს ჩვენს ქვეყანას. დიდი მადლობა ქალბატონი თინა ხიდაშელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში, მის განცხადებებთან დაკავშირებით კი პასუხს უკვე გადაცემის მეორე